Me va Gogi Beba. Échame un trocito a Georgia. Es teta grutua. Es que mamá grutu. Gogi Beba. Eka kuhili. Ziyan ikhea. Pepam da Georgima pikniki moatsqes. Ez portokhlis tsvenia tatucha. Amit khari? Kiti matloba Pepa. Shegergos tatucha. Ai sheni tsveni dinozavro. Ramit khari? Shegergos dinozavro. Tatucha sta dinozavrs unda tortskhobila? Ჩვენ ძალიან მშვიდები არ ვართ. პეპამ და ჯორჯმა მიირთვას ორცხობილა. გმადლობ, დათოჩა. რაოცნაური ხმა. პეპა, ჯორჯ, ჩქარა, სახლში მოდით. დედა, ჩვენ ხმა ორი გავიგონეთ. ეს ჭეკა ქუხილის ხმაა, პეპა. ეს ნიშნავს, რომ ძლიერი წვიმა მოვა. ჩქარა, სახლში გამოიქეცით, დასვალდებით. საშიში არაფერია, წვიმა ჯერ შორსაა, ძალიან შორს. ცა უფრო და უფრო მოკდება. მალე ისევ ჭექაქუხილი იქნება. პეპა, ჯორჯ, ბაღიდან სათამაშოები შემოიტანეთ? დინოზავრი. კარგი, დინოზავრი აქ არის. დათუნა, ჩემი დათუნა დამიჩა ბაღში, დასულდება. ნუ გეშინია პეპა, მამა ღრუტუ გადაარჩენს დათუჩას. გაიქეცი მამა ღრუტუ, წვიმა მალე დაიწყება. ჭექა ქუხილზე ყველაფერი ვიცი. წვიმა ჯერ არ წამოვა. ასეც ვიცოდი, საკმაოდ რომ აქვს. საცოდავი დათუჩა, სულ დასველებულა. ჰო, საცოდავი, მოდი გავამშრალოთ. საცოდავი დათუჩა. ესეც ასე, დათუჩა მშრალია. საცოდავი მამა, მეც ერთიანად დავსველდი. ო, მაპატიე მამა ღროტო, შენც გაგამშრალებთ. ესეც ასე, მამა ღრუტუც მშრალია. წვიმამ სახლში შემოაღწია. იატაკი დაგვისველდა. უი უი, რა ვქნათ მამა ღრუტუ? ნუ გეშინიათ. მამა ღრუტუ მიატაკზე დადგა სათლე. ყოჩახ მამა ღრუტუ. ძალზე დადვილია. რა ხდება? ჩქარა, კიდევ რაღაც უნდა შევუდგათ. ყოჩა ღბება. ოადვილესია. ვაირა? დედა, როგორ ქუხს? არაფერია ბავშვებო, ნუ გეშინიათ. დავითვალოთ, ელვიდან ჭექა ქუხილამდე. რაც მეც დავთვლით, მით შორს იქნება ჭექა ქუხილი. ერთი, ორი, სამი. მოდი ერთად დავითვალოთ. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. უკვე ხუთია. ჭექა ქუხილიც მინელდა. ჭექა ქუხილი დამთავრდა. ვაშა! ჭექა ქუხილმა გააჩინა ბევრი გუბე. პეპას კი უყვარს გუბეებში ხტუნაობა. ყველას უყვარს გუბეებში ხტუნაობა. მე მიყვარს ჭექა ქუხილი. მან გუბეები გააჩინა. ხლოპ ხლიპ, ხლოპ ხლიპ.
ეს ჩემი უმცროსი ძმა ჯორჯია. ეს დედა ღრუტუა. ეს კი мама ღრუტუ. გოჩი პეპა. ახალი ფეხსაცმელი. პეპა და ჯორჯი ბაღში თამაშობდნენ. პეპა, შენ ფეხსაცმლის გარეშე ხარ. უი, დამკარგე. ვფიქრობ, ჩვენ მათ ვიპოვით. იქნებ ბაღში მოვძებნოთ. დია. ყველანი ეძებენ. დედა ღრუტუნა ყვავილებში დაეძებს. ფეხსაცმელი არც იქ არის. ოო. мама ღრუტუ ეძებს ურიკაში. მაგრამ ფეხსაცმელი არც იქ არის. პეპა და ჯორჯი ყვავილების ქოთნებს ათვალიერებენ. მაგრამ არც იქ არის ფეხსაცმელი. ოო. ჩვენ ყველგან ვეძებეთ, მაგრამ ფეხსაცმელი ვერსად ვიპოვეთ. პეპას ფეხსაცმელი გაქრა. ახლა აღარ მაქვს ფეხსაცმელი. საწყალი პეპა, შენი ფეხსაცმელი უკვე ძველი იყო. ჩვენ ახალს გიყიდით. შეიძლება წითელი ფერის ფეხსაცმელი? როგორცაც მოისურვებ. ჯორჯ, მე ახალ წითელ ფერის ფეხსაცმელს მიყიდიან. დედა ღრუტუნა და პეპა მივიდნენ ქალბატონი კურდღლის მაღაზიაში. გამარჯობა ქალბატონო კურდღელო. გამარჯობა დედა ღრუტუნა. პეპას ვის ახალი ფეხსაცმელი გჭირდება? წითელი. ფიქრობ რამეს ვიპოვით პეპა? წითელი თუ შეიძლება. რა თქმა უნდა. აბა შეხედე. ოო. წითელი ფეხსაცმელი. мама ღრუტუ და ჯორჯი შაშს თამაშობენ. კარგი სვლა. мама, мама. ნახე როგორი ფეხსაცმელია? წითელი. ოო, ხედავ, წითელია. დედა, შენ მოგწონს ჩემი ფეხსაცმელი? კი, პეპა, შენ ძალიან გიხდება. ჯორჯ, შენ მოგწონს? ყველას მოსწონს პეპას ახალი ფეხსაცმელი. მე ისინი ძალიან მომწონს. მე მათ არასოდეს გავიხდი. აბაზანის მიღების დროა. პეპა კი არაპირებს გაიხადოს ფეხსაცმელემ. პეპა უკვე დასაძინებლად გამოეწყო. ფეხსაცმელს კი არიხდის. მას არ სურს გაიხადოს ფეხსაცმელი საწოლშიც კი. პეპა, შენ ნამდვილად არ გინდა გაიხადო ფეხსაცმელი? მე მათ საერთოდ აღარ გავიხდი. კარგი, ღამე მშვიდობისა. ღამე მშვიდობისა. ღამე მშვიდობისა, мама. კეთილი სიზმრები გოჭვნებო. მთელი ღამე წვიმდა. ამიტომ ბაღი ძალიან დასოლდა. დედა ღრუტუნამ ჩაიცვა ბოტები. мама ღრუტუნამაც ჩაიცვა ბოტები. ჯორჯმაც ჩაიცვა თავისი ბოტები. პეპას კი ისევ ფეხსაცმელი აწვია. ჯორჯი თამაშობს სველბალახში. პეპას უყვარს სველბალახში თამაში, მაგრამ ფეხსაცმლის დასველება არ უნდა. მე არ შემიძლია სველბალახში თამაში, ჯორჯ. ოუ. ჯორჯს უყვარს ჯუჭყიან გუბეებში ხტუნაობა. პეპასაც უყვარს ჯუჭყიან გუბეებში ხტუნაობა, მაგრამ მას არ უნდა დაისვაროს ახალი ფეხსაცმელი. დედასაც და მამასაც უყვარს ჯუჭყიან გუბეებში ხტომა და გორაობა. ყველას უყვარს ჯუჭყიან გუბეებში ხტომა. სად გაიქცა პეპა? პეპა იცმებს ბოტებს. როცა ჯუჭყიან გუბეებში ხტუნავ, უნდა ჩაიცვა ბოტები.
გოჯი პეპა. ეს ჩემი უმცროსი ძმა ჯორჯია. ეს დედა ღრუტუა. ეს კი мама ღრუტუ. გოჯი პეპა. ბაღები, ჭიები და პეპლები. პეპა და ჯორჯი ეხმარებიან ბაბუ ღრუტუს ბაღში. ზი პეპელა. ბაბუა, რატომ უყვართ პეპლებს ყვავილები? იმიტომ რომ შენი ყვავილებით იკვებებიან. როგორ? მათ გრძელი ენა აქვთ. ჩემზე გრძელი? დიახ, პეპლის ენა უფრო გრძელია. მისი მეშვეობით ყვავილის წვენს სვამს. პეპელა ყვავილი გონიხარ. მე ყვავილი არ ვარ. მე გოჭი ვარ, პეპა. როგორი საყვარელია. მეც მინდა პეპელა გავხდე. პეპა თამაშობს როგორც პეპელა. მეც პეპელა ვარ. ჯორჯსაც უნდა თამაში. ჯორჯ, ეს მე ვარ პეპელა. შენ ვინმე სხვა იყავი? იცი რა? შენ იქნები ჭიაყელა. ნახეთ, მე პეპელა ვარ. ჯორჯი ტირის. მას არ უნდა ჭიაყელა ყოფნა. მას პეპლა ყოფნა სურს. გეორგი, როცა მე გოჭუნა ვიყავი, ძალიან მომწონდა ჭიაყელასავით თამაში. ეს ძალიან მარტივი იყო. შენც გასწავლე. ჯერ მიწაზე უნდა დაწვე და მერე იხოხო წინ. აი ესე ჯორჯ, მიყურე? მე ჭიაყელა ვარ. ჯორჯ და ბაბუას ძალიან მოწონთ ჭიაყელასავით თამაში. ნახეთ, მე პეპელა ვარ. აუ პეპა, შენ შესანიშნავი პეპელა ხარ. ბაბუა, ჯორჯ, რას აკეთებთ? ჩვენ ორი ჭიაყელა ვართ. მეც მინდა ჭიაყელა ვიყო, გრძელი ჭიაყელა. მე გრძელი ჭიაყელა ვარ. გრძელი ჭიაყელა, გრძელი ჭიაყელა. თქვენთან მოხოხავს სტუმრად გრძელი ჭიაყელა. მაგარია, ახლა ვინ გინდათ იყოთ? მე არ ვიცი. ბაბუა, ეს ბაყაყია. იქნებ ბაყაყობანა ვითამაშოთ. პეპლები ბაყაყებზე ლამაზები არიან, ჭიები კი უფრო სასაცილოები. სამაგიეროდ მათ თამაში უყვართ. ისინი რატო ჯინებით თამაშობენ? პატარა სულელო, რა გიყვარს ყველაზე მეტად? მე მიყვარს გუბეებში ხტუნაობა. დიახ, ბაყაყებსაც უყვართ გუბეებში ხტომა. მოდი ჯორჯ, ბაყაყობანა ვითამაშოთ. ორი ძალი ბაყაყი ვართ, ორი ძალი ბაყაყი ვართ. ბაყაყმა შესანიშნავი გუბე იპოვა. პეპას და ჯორჯს ძალიან უყვართ გუბეებში ხტომა. ყველას უყვარს გუბეებში ხტომა. პეპლები და ჭიები ძალიან მაგრები არიან, მაგრამ ბაყაყები ყველას ჯობია.
გოჯი პეპა. ეს ჩემი უმცროსი ძმა ჯორჯია. ეს დედა ღრუტუა. ეს კი мама ღრუტუ. გოჯი პეპა. მუსიკალური ინსტრუმენტები. დედა ღრუტუნა და мама ღრუტუა ლაგებენ. მე და დედამ საკუჭნაოში ვიპოვეთ ეს ყუთი. იცით რა არის შიგნით? არა. მუსიკალური ინსტრუმენტები. უი! ძველია, მტრიანი. ეს ვიოლინოა. ბავშვობაში ვუკრავდი მასზე. დედა, შეგიძლია დაუკრა ჩვენთვის? ხო, მაგრამ დიდი ხანია არ დამიკრავს. გთხო, დაუკარი. გთხო. ვიმედოვნებ, არ დამვიწყებია. ბრავო! ფაშა! ოჯახო! დედა, შეიძლება მე დავუკრა? აი, ასე უნდა დაიჭირო. ხო, დედა! ოი! საშინელება, ვიოლინო ასე არ უნდა ჟღერდეს. ჯორჯ, გინდა მოსინჯო? აი, ასე უნდა დაიჭირო, ჯორჯ. ესე წყალბი ბგერა. ვიოლინოზე დაკვრა ძალიან ძნელია. ბება, იქნებ დოლზე დაკვრა სადო. მაგდოთ, мама. კარგია. ბებას მოსწონს დოლზე დაკვრა. რა კარგია. ო, კარგა ჭღერს. ეს კი мама ღრუტუს აკორდეონია. ო, ვუკრავდი მასზე ახალგაზრდობაში. ო, мама ღრუტუ, მე მახსოვს ეს სიმღერა. ჯორჯსაც უნდა დაუკრას აკორდეონზე. დარწმუნებული ხარ, ჯორჯ? აკორდეონი რთული ინსტრუმენტია. ჯორჯ, აკორდეონზე დაკვრა ისევე ძნელია, როგორც დოლზე. ძალიან ძნელია. კარგი, ჯორჯ. ჯორჯი პატარა აკორდეონისთვის. мама, ხუთში არის კიდევ ინსტრუმენტი? მარტო საყვირე. შეიძლება? თელი ძალით უნდა ჩაბერო. ეს ყალბი ბგერა. შეუძლებელია. ადრე გამომდიოდა. არა, ეს ნამდვილად ყალბი ბგერა. ამისთვის საჭიროა ვინმე დიდი და ძლიერი, ისეთი როგორიც მე ვარ. ეს ბგერა წყალბია. ბება მართალია, შეუძლებელია დაკვრა. არა უშავს, мама ღრუტუ, შენ გაქვს აკორდეონი. შენ შესანიშნავად უკრავ. ნიახ, მეც ვიცი რომ ორიგო დავუკრავ. მე დავუკრავ ვიოლინოზე. მე კი დოლზე. დედა ღრუტუნა უკრავს ვიოლინოზე. мама ღრუტუ აკორდეონზე. ბება დოლზე. რაზე უკრავს ჯორჯი? ჯორჯი უკრავს საყვირზე. დედამ ვერ დაუკრა. მამამ ვერ დაუკრა. მეც ვერ დავუკარი. ჯორჯმა კი შეძლო.
გოჩი პეპა. ეს ჩემი უმცროსი ძმა ჯორჯია. ეს დედა ღრუტუა. ეს კი мама ღრუტუ. გოჩი პეპა. პიკნიკი. დღეს შესანიშნავი მზიანი დღეა. პეპამ და მისმა ოჯახმა გადაწყვიტეს მოაწყონ პიკნიკი. мама ღრუტუს მოაქვს საჭმლით სავსე კალათა. გადასაფარებელი, პური, ყველი, პომიდორი, ლიმონადი. ხომ არაფერი დაგვევიწყდა? მარწყვის ნამცხვარი. ვიხუმრე პეპა. მარწყვის ნამცხვარიც კალათაშია. აბა ყველანი მზად ხართ? მზად ვართ. წავედით. საუკეთესო საპიკნიკე დღეა. ბაშა! მაგარია, რა კარგია ბუნებაში. მოდით ვირბინოთ და ვივარჯიშოთ. მე მშია, მე უნდა დავიძინო. არ მინდა სირბილი. ურიგო არ იქნება თუ мама ირბენს. მას დიდი მუცელი აქვს. შეულებრივი მუცელი მაქვს. მაგრამ მაინც სიამოვნებით ვივარჯიშებ. მივირთვათ. უკვე დროა, ძალიან მომშევდა. რა გემრიელია. მოდი წამოვწვევე. мама ღრუტუ, შენ ხომ სირბილს აპირებდი? მერე ვირბენ. ხედეთ, გუბურა იხვის ჭუკებით. დედა, მოდი რა ვაჭამოთ. კარგი, პური დაუყარეთ. პეპას და ჯორჯს მოსწონთ იხვების დაპურება. დედა, კიდევ შეათ. ეყოფათ. მაპატიე, იხვის ჭუკო, ური მეტი არ მაქვს. იხვის ჭუკებს შეათ. мама ღრუტუ ძალიან გაერთო ვარჯიშით. რა? ისე ვაქხართ? ხომ გითხარით მეტი პური არ გვაქვს. დედა, ჩვენ ხომ გვაქვს მარწყვის ნამცხვარი. თუ დარჩება ნამცეცები ვაჭამოთ იხვის ჭუკებს. ყველას უყვარს დედა ღრუტუნას მომზადებული მარწყვის ნამცხვარი. ო, კრაზანა, როგორ მეშინია კრაზანების? ნუ გეშინია დედა ღრუტუნა. რა მოხდა, კრაზანა? ჩადი აქედან. დაწყნარდი და გაფრინდება. ხომ ხედავ? უნდა დაწყნარდე. უე, გაფრინდე. მიშველეთ. აი! ჩადი. დამანებე თავი. წადი დამანებე თავი. დამანებე თავი. იმედოვნებ мама ღრუტუს არ უგმენს კრაზანა. ვაი! მიშველეთ. კრაზანა ვერ დაეწევა ჩვენ мама ღრუტუს. მიშველეთ. მოდით მივირთვათ, სანამ კრაზანა მოფრინდება. ო, ჩვენ სულ დაგვავიწყდა იხვის ჭუკები. ვაი! გონი ჩამოვიშორე. რომ თქვი, უნდა ვირბინო? მეგონა ხუმრობდი. საბედნიეროდ ჩემი ნამცვარი არავის შეუჭამია. მოიცა мама. შენ ხომ დამპირდი რომ დაუტოვებდი იხვის ჭუკებს? თქვენ ძალიან გაგიმართლათ. გადაუხადეთ мама ღრუტუს მადლობა. შეგერგოთ ჭუკებო. სახლში წასვლის დროა. დაემშვიდობეთ იხვის ჭუკებს. მშვიდობით ჭუკებო. მალე შევხვდებით.
ხდება? ეს ჩემი უმცროსი ძმა ჯორჯია. ეს დედა ღრუტუა. ეს კი мама ღრუტუ. კოჩი პეპა. ბახში. პეპა და ჯორჯი ბაბუასთან და ბებიასთან სტუმრობანას თამაშობენ. აი დაიჭირე. ეს რა არის? დინოზავრი. დინოზავრი? ბაბუა, დასაკეთებ. მე თესლს ვყრი მიწაში. თესლს? და რატომ? რატომ? ახლავია გიხსნე. მე ვაკეთებ ორმოს. ვაგდებ ამ ორმოში თესლს. ვაყრი მიწას და ვრწყავ. ჩემს ბაღში ყველაფერი სწორედ ასეთი თესლებიდან არის დაყვავებული. ასეთი უზარმაზარიდანაც? ო, დიახ. ო, ბავშვებო, ასეთი თესლიდან ამოდის ჩითილი. აი ნახეთ. ო! დიახ, ასეთი ყლორტიდან იზრდება უზარმაზარი ვაშლის ხეები. აი ასეთი. ო! ვაშლი შიგნით აი ასეთი თესლებია. რომ დათესო ვაშლი. დიახ, ზუსტად. ბაბუა, ბაბუა, მე მინდა რომ დათესო. გინდა მარწყვის თესლი რომ დათესო? ძალიან. ამ თესლისგან ჩვენ უტკბილეს მარწყვს მივიღებთ. ჯერ ორ მოამოთხარე. შემდეგ ვაგდებ თესლს და დავაყრით მიწას. გინდა მე თვითონ მოვწყავ? არა, მე თვითონ მინდა. კარგი, ახლა უნდა დაველოდოთ. პეპა და ჯორჯი ელოდებიან, როდის გაიზრდება თესლიდან ჩითილი. ის საერთოდ არ იზრდება. პეპა, მოცდა მოგიწევთ. ამისთვის დიდი დროა საჭირო. პეპა, ჯორჯ, სახლში წასვლის დროა. ჩვენ ველოდებით, როდის გაიზრდება მარწყვი. ის ჩვენ ჩაისთან ერთად უნდა მივირთვათ. ჯერ ადრეა, პეპა, მოიცადე. თესლის შემდეგ მოსვლაზე დაგხვდება ამოწერილი. და მასზე იქნება მარწყვი. დიახ. წამოდი, პეპა. კარგად, ბაბუა. კარგად, მარწყვო. ბაბუა ღრუტო პეპას და თესილ მარწყვს უვლის. გავიდე დრო. ბაბუამ პატარა ჩითილი შეამჩნია. ყოველ დღე ის უფრო და უფრო დიდი ხდებოდა. და ერთხელაც მან რაღაც განსაკუთრებული შეამჩნია. მარწყვი. ბაბუა, აი ჩვენც მოვედით. პეპა და ჯორჯი ისევ მოვიდნენ ბაბუასთან და ბებიასთან სტუმრად. ბაბუა, ბაბუა, ჩემი მარწყვი გაიზარდა? იახ, აბა ნახეთ. მარწყვი! მადლობა, ბაბუა. ბაბუა, მოდი კიდევ დავთესოთ რამე. კარგი, მოდი ახლა ჯორჯმა ამოარჩიოს რა დავთესოთ. კარგი, აირჩიე ჯორჯი. ამოირჩიე სტაფილო. ბაბუა, მე მგონი ჯორჯმა სტაფილო ამოარჩია. ჯორჯ, გინდა სტაფილო დავთესოთ? არა. აბა რა გინდა რომ დავთესოთ? ჯორჯმა იცის რისი დათესვაც უნდა. დინოზავრი. ჯორჯს უნდა რომ დათესოს ხე, რომელიც გამოისხავს დინოზავრებს. საყვარელი ჯორჯი, დინოზავრები არ იზრდებიან ხეზე. დინოზავრი.
უმცროსი ძმა ჯორჯია. ეს დედა ღრუტუა. ეს კი мама ღრუტუ. კოჭი პეპა. გამოჩვა. პეპა და ჯორჯი თამაშობენ დედის საძინებელში. ეს რა არის? პეპა მიპოვა ტანსაცმლით სავსე ყუთი. ეს კი დედის კაბა. ჯორჯ, მოდი გადავიცვათ და დედ მამობანა ვითამაშოთ. აი მამას ქუდი. ეს კი მისი პალტოა. გამარჯობა мама ღრუტუ. აკვა ჩემი ჯერია. ეს დედიკოს კაბა. ეს კი დედიკოს ლაბა. мама ღრუტუ, სად არის შენი ფეხსაცმელი? მეც მინდა ფეხსაცმელი. მე ლამაზი უნდა ვიყო, როგორც დედიკო. პეპა მიპოვა დედას პარფიუმერია. ჯადოსნურია. ახლა ტუჩსაცხი. მამაზი დედა ღრუტუ. წავიდეთ мама ღრუტუ, შენ სამსახურში გაგვიანდება. დედა ღრუტუნა მუშაობს კომპიუტერთან. გამარჯობა პეპა, გამარჯობა ჯორჯ. დიოთ. პეპა, მე მოგესალმე. მე პეპა არ ვარ. მე ვარ დედა ღრუტუნა. ახო, რა თქმა უნდა. გამარჯობა დედა ღრუტუნა. გამარჯობა. ეს კი мама ღრუტუა. ჯორჯ. გამარჯობა, გამარჯობა мама ღრუტუ. მაპატიეთ. ბევრი საქმე მაქვს. ალო? ო, კი, კი. არა, გმადლობ. ნახვამდის. ეს მოსწონს დედობანას თამაში. ჯორჯს კი ცოტა მოსწინდა. მაპატია мама ღრუტუ. მე თითქმის მოურჩი. აი, ზადა. წავიდეთ мама ღრუტუ, შენ უნდა იმუშაო. ნახვამდის დედა ღრუტუნა და мама ღრუტუ. ნახვამდის. мама ღრუტუ მუშაობს ბაღში. გამარჯობა პეპა. გამარჯობა ჯორჯი. მე პეპა არ ვარ. მე ვარ დედა ღრუტუნა. ეს კი мама ღრუტუა. мама ღრუტუ მოვიდა რათა იმუშაოს. როგორ იყო ჩეხი ხარ мама ღრუტუ? ფრთხილად ღრმა ორმოა. იმედოვნე პარდაგესვრება შენი ლამაზი ტანსაცმელი мама ღრუტუ. მეც მინდა ხმა მაღალი ღრუტუნი. ნაყინი. ნაყინი. პეპა, ჯორჯ, უნდა გაიხადოთ ჭუჭყიანი ტანსაცმელი ჭამის წინ. მე დედა ღრუტუნა ვარ. ეს კი мама ღრუტუა. დარწმუნებული ხარ? დიახ. კარგი. პეპა და ჯორჯი სად არიან? არ ვიცით. ოი, რა სამწუხაროა. მე მოვიტანე მათთვის ნაყინი. ისინი კი არ არიან. წავალ მოვძებ. აი, ჩვენც აქ ვართ. პეპა, ჯორჯ, აი სად ყოფილ ხართ? ხო, დედა, ჩვენ უბრალოდ დედ მამობანას თამაშობდით. ჩვენ კი დავიჯერეთ.
გოჯი პეპა. ეს ჩემი უმცროსი ძმა ჯორჯია. ეს დედა ღრუტუა. ეს კი мама ღრუტუ. გოჯი პეპა. გუმბე. დღეს ვიმს. პეპა და ჯორჯი ვერ გავიდნენ ეზოში სათამაშოდ. იღო. შეიძლება გარეთ ვითამაშოთ? შეიძლება, გაიქეცით, გაიქეცით. ეპას უყვარს გუბეებში ხტუნეობა. გიჟდები გუბეებზე. პეპა, თუ გუბეებში ხტუნაობას დააპირებ, ჩექმები უნდა ჩაიცვა. ბოდიში დედა. ჯორჯსაც უყვარს გუბეებში ხტუნაობა. ჯორჯ, გუბეებში ჩექმების გარეშე არ ხტუნაობენ. პეპას უყვარს, როცა თავის ძმაზე ჯორჯზე ზრუნავს. ჯორჯ, მომძებნოთ კიდევ გუბეები. პეპა და ჯორჯი მხიარულად გრძნობენ თავს. პეპამ პატარა გუბე იპოვა. ჯორჯმა დიდი. შეხედე ჯორჯ, უზარმაზარი გუბეა. ჯორჯს უნდა იხტუნაოს უზარმაზარ გუბეში პირველმა. შეჩერდი ჯორჯ, ჯერ მე გავსინჯა. კარგი, ახლა შენ შეგიძლია. ბოდიში ჯორჯ, ეს უბრალოდ ტალახია. ეპას და ჯორჯს უყვართ გუბეებში ხტუნეობა. წამოდი ჯორჯ, мама ღრუც ვაჩვენოთ. ღმერთო ჩემო. мама, мама! აბა გამოიცანი, სად ვიყავით? აბა დავფიქრდე. უყურებდით ტელევიზორს? ვერ გამოიცანი, მამიკო. აბა ზანაზღებულობდით? არა, ვერ გამოიცანი. მე ვიცი. თქვენ ხტუნაობდით გუბეებში. მართალია, мама. ჩვენ გუბეებში ხტუნაობდით. შეხედე შენს თავს. ოუ. არა უშავს. ეს მხოლოდ ტალახია. უნდა მოწესრიგდეთ, სანამ დედას დაუნახი ხართ. мама, ჩვენ თუ დავიბანთ, მერე შენ და დედა წახვალთ გუბეებში სახტუნაოთ? ჰო, მერე ერთად ვითამაშებთ ბაღში. დედამ და ჯორჯმა ჩაიცვეს ჩექმები. დედამ და მამამაც ჩაიცვეს ჩექმები. პეპას უყვარს გუბეებში ხტუნაობა და ჭყაპუნე. ყველას უყვარს გუბეებში ხტუნაობა და ჭყაპუნე. ო, мама ღრუტო, რა ჭუჭყიანი ხარ. ეს მხოლოდ და მხოლოდ ტალახია.
მე ვარ გოჯი პეპა. ეს ჩემი უმცროსი ძმა ჯორჯია. ეს დედა ღრუტუა. ეს კი мама ღრუტუ. გოჯი პეპა. დამალობანა. პეპა და ჯორჯი დამალობანას თამაშობენ. ახლა ჯორჯი დაიმალება. მან ადგილი უნდა იპოვოს სანამ პეპა ათამდე დაითვლის. 1 2 3 4 5 6 7 ჯორჯმა იპოვა სადაც უნდა დაიმალოს. ზუსტად დროულად. 10 დროა თუ არ არის დრო, მე ვიწყებ ძებნას. პეპამ უნდა იპოვოს სად დაიმალა ჯორჯი. იპოვე. პეპამ ჯორჯი იპოვა. ჯორჯ, მე შენ ეგრევე დაგინახე. ახლა დაიმალება პეპამ. 1 3 3 ჯორჯ, მე დაგეხმარები დათვლაში. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 მორჩა ჯორჯ, მიდი მოძებნე პეპა. ჯორჯმა უნდა იპოვოს სად დაიმალა პეპა. ოუ! პეპა მაგიდის ქვეშ არ არის. ჯორჯ, იქნებ ზედა სართულზე მოგენახა. საწოლის ქვეშ პეპა არ არის. ეს რა უცნაური ხმებია. ფარდის უკანაც არ არის პეპა. ისევ ეს უცნაური ხმა. ვინ შეიძლება იყოს? ჯორჯმა იპოვა პეპა. ჯორჯმა მე მიპოვა. ეხლა იმალება мама. თუ შეიძლება მე ჯორჯს დავუთმობ რიგს. მაგრამ ჯორჯმა საერთოდ არ იცის როგორ დაიმალოს. დარწმუნებული ვარ ახლა გამოუვა. დახუჭე თვალები პეპა და დათვალე. 1 2 აქ პეპა სრაფად იპოვის ჯორჯს. 4 5 6 აქ მოდე. 7 8 9 10 დროა თუ არ არის დრო, მოვდივარ საძებნელად. ოუ! ჯორჯი მაგიდის ქვეშ არ არის. ის ხომ ყოველთვის აქ იმალება ხოლმე. იქნებ ზედა სართულზე მოგეძებნა. მე ვიცი სად არის ის. სათამაშოების კალათაში. ოუ! ჯორჯი არ არის სათამაშოების კალათში. სად შეიძლება რომ იყოს? პეპა ვერაფრით ვერ პოულობს ჯორჯს. мама, ვერ პოულობ ჯორჯს. როგორ ფიქრობ? სად შეიძლება რომ წასულიყო? მე მგონი ამ გაზეთში ჯორჯის შესახებ წერია. ჯორჯ, გიპოვე. ო, ჯორჯ, რა მაგარი ადგილი გიპოვია. ჯორჯ, მთელი ეს დრო მამას გაზეთის უკან იმალებოდე?
ეს ჩემი უმცროსი ძმა ჯორჯია. ეს დედა ღრუტუა. ეს კი мама ღრუტუ. კოჭი პეპა. დედა ღორი მუშაობს. დედა ღრუტუ მუშაობს კომპიუტერთან. მამა ღრუტო კი წვნიან სამზადებს ადილად. მამა, შეიძლება ვუყუროთ როგორ მუშაობს დედა კომპიუტერთან? შეიძლება, ოღონდ თუ ხელს არ შეუშლით. დედას დღეს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საქმე აქვს გასაკეთებელი. მადლობა, მამა. დედა ღრუტს მნიშვნელოვანი საქმე აქვს. დედა, შეიძლება ჩვენ ჯორჯთან ერთად რომ გიყუროთ როგორ მუშაობ? შენს კალთაში ჩავჯდეთ. კარგი, ოღონდ თუ არ იხმაურებთ. პეპას და ჯორჯს უყვართ, როცა უყურებენ თუ როგორ მუშაობს დედა. დედა, შეიძლება ჩვენ რომ ბედნიერი ყიყიყო ვითამაშოთ? ვითამაშოთ ბედნიერი ყიყიყო, ცოტა მოგვიანებით. ახლა მე უნდა ვიმუშაო. დედა, და შეიძლება რომ დაგეხმაროთ? არა, კომპიუტერს ხელი არ ახლოთ. პეპა, გაიგე? ჯორჯ, არ შენახლო ხელი კომპიუტერს? ჯორჯ, არ შეიძლება ამის გაკეთება. პეპა, არა. მაპატია დედა, მე ვაჩვენებდი ჯორჯს, როგორ არ უნდა გაეკეთებინა. ოღონდ მერთო. კომპიუტერს რაღაც დაემართა. მამა ღრუტო. მამა ღრუტო. რა ხდება დედა ღრუტო? мама ღრუტო, შეგიძლია კომპიუტერი შეაკეთო? მე ყველაფერს მოვამზადებ, სანამ შენ კომპიუტერს შეაკეთებ. კარგი დედა ღრუტო, მაგრამ მე არც ისე კარგად მესმის ამის. ო, დიდი მადლობა мама ღრუტო. мама ღრუტო შეაკეთებს კომპიუტერს. იქნებ გამოგვერთო. და მე რა ისევ ხელახლა ჩაგვერთო. мама ღრუტომ კომპიუტერი შეაკეთა. ვაშა! იახ, მე კარგად ვერკვევი ამ საკითხებში. мама, შეიძლება ახლა ვითამაშოთ ბედნიერი ყიყლიყო? დედა ღრუტოს უნდა შევეკითხოთ. დედამ გითხრა რომ შეიძლება მოგვიანებით გვათამაშოს. თუ ასეა შეიძლება. მაგრამ მე არ ვიცი სად არის დისკი. ახლა ჩემი ჯერია. რა ხდება მან? ხედავ კომპიუტერი ისევ მუშაობს. ჰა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